მოგესალმებით ჩემო ძვირფესებო. ეს არის არქიტაროს მოყვარულთათვის და დღეს მინდა გავაკეთო საჯარო გაშლა თქვენი ჩაფიქრებული ადამიანის ფიქრი, გზნობა და მოქმედება უახლოესი ერთთვის განმავლობაში. მას ასე შეგახსენებთ, რომ ეს არის საჯარო და რასაკვირველია ყველაზე ერთნაირად არეზონირდება, თუმცა საჭირო ინფორმაციას აღმოაჩენ თქვენთვის და წარმოთქვით მისი სახელი და გვარი და ვნახოთ რა ენერგიებშია, რას გრძნობს, რას ფიქრობს და რას მოიმოქმედებს უახლოესი ერთთვის განმავლობაში. ვიდეო აქტუალურია, ნახვიდან არ აქვს მნიშვნელობა, როდის ნახავთ. მაშასე დავიწყოთ, ვინ არის თქვენი ჩაფიქრებული ადამიანი. ძალიან მგრძნობი არის სხვათა შორის, მინდა გითხრათ, მაგრამ აი ეს წარსული ჩამოკიდა ფეხებით. ნოსტალგია აქვს იმ ძველი ურთიერთობის, იმ ღრმა წარსულის, რომელიც იყო საოცარი ემოციებით სავსე, საოცარი გრძნობებით სავსე, მათ შორის თქვენი ხართ, აი ნახეთ, ორი პატარა ბავშვი ერთმანეთის თვალებში შესიცინებს. რეალურად ჭირდება ეს წარსულის ენერგიები, მაგრამ სამწუხაროდ ფეხებით არის დაკიდებული, ეს ნიშნავს, რომ მოქმედება აბსოლუტური ნოლი, ნაბიჯები და მისი მოქმედება შესაძლებელია კონტაქტიც კი არ არსებობდეს. სხვათა შორის საკმაოდ გაწელილი პაუზა. მინდა გითხრათ, იმიტომ რომ ვფიქრობ, რომ ამ ურთიერთობაში საკმაოდ დიდი კრიზისებია, მათ შორის მენტალური, ფსიქოლოგიური, ფინანსური, ნახეთ, ნებისმიერი თვალსაზრისით შემიძლია განვიხილო კრიზისი. როგორც ჩანს, აქ დიდი ტკივილი მიაყენეთ ერთმანეთს ტრანსფერირებული ურთიერთობებია და მათ შორის თვითონაც ტრანსფერირებულია. ამიტომაც ეხლა ზის და დისტანცია აქ დაჭერილი. ნახეთ, ხლების მეფე რაღაცა ცდილობს მაქსიმალურად გამართოს ემოციური ფონი და მიიღოს ლოგიკური გადაწყვეტილებები. ამ გადაწყვეტილებებისთვის ჭირდება ცივი გონება რეალურად და ეს დისტანციაც იმისთვის, რომ რაღაცა სწორი ნაბიჯები გადადგას. ყოველ შემთხვევაში ასე ფიქრობს. ნახეთ, არ მინდა არ მომეკაროთ, ესეთი პოზიცია აქვს ახლა არჩეული. თითქოს ფიქრობს, რომ ეს პაუზაც და ეს სიშორეც ჭირდება იმისთვის, რომ გადაწყვეტილებები მიიღოს სწორი და მართებული. მე ვხედავ ბევრ თქვენთაგან აქ არის სტაბილური ქალი, შესაძლებელია ქორწინებაში იყოს, თუ არ არის, სხვათა შორის აპირებს ამ ნაბიჯების გადადგმას და ქორწინებას. არის აქ მის გვერდით ქალი, რომელიც ინტერესიც სამწუხაროდ თქვენ და სამწუხაროდ არსებობს და ფიქრობს, თუ ის ქორწინებაში არ არის ეხლა, ფიქრობს, რომ ამ ქალთან რაღაცა სტაბილური ურთიერთობა ჩამოაყალიბოს. მათ შორის ქორწინებას განიხილავს, თუ უკვე ქორწინებაშია, მაშინ ცდილობს იქ ურთიერთობების დალაგებას და ცვლილებებს ასიკეთო თვალსაზრისით, ამიტომ აი ეს კრიზისი და გახანგრძლივებული პაუზაც აქედან არის გამოწვეული. კი ბატონო, ძალიან დიდი ტკივილის და ღალატის ენერგია, სამწუხაროდ საკმაოდ დიდი ხანია ამ ქავში ხართ. პარალელურად აქ თითქოს ერთმანეთს იჯიბრებით. თქვენსა თქვენი ჩაფიქრებული ადამიანის, რომელიც უფრო აჯობებს სიჯიუდაში. ერთმანეთს ირეკლავთ. ბოლო პერიოდი განსაკუთრებით იყო მძიმე ტენდენციები, ენერგეტიკულად მძიმე ტენდენციები. აქ სხვათა შორის ისეთ შეიძლება წავიდეს პარტნიორი, რომ არაფერი არ აგიხსნათ და თქვენთან გაუცებული იყოთ, რომ რატო რა მოხდა და აქ დარჩით აი ამ გაურკვევლობებში და ქაოსში ზუსტად რა, რომ ბევრი კითხვის ნიშანი, რაზეც პასუხები სამწუხაროდ დღემდე არ გაქვთ. რატო, რისთვის მოიქცა ესე? ყოველგვარი ახსნა განმარტების გარეშე, რამაც ძალიან დიდი ტკივილი მოგიტანათ. მოდი ვნახოთ, აბა რას ფიქრობს ახლა თქვენზე ეს ადამიანი? რას ფიქრობს თქვენზე? თქვენ იყავით ოდესღაც მისი სტაბილური პარტნიორი, შესაძლებელია აქ ქორწინებაშიც იყავით ამ ადამიანთან, მაგრამ ყველაფერი დაიმსხვრა, ჩამოინგრა. აი ეხლაც გატრიალებულია და წასულია, მაგრამ ბევრ თქვენთაგანთან ყველასთან ერთ და იგივე და რეზონირდება შეგახსენებთ ეს საჯაროა, მაგრამ აქ ბევრ თქვენთაგანთან უკან მობრუნდება. იმ ფუნდამენტური ნგრევების შემდეგ სხვათა შორის მესამე პირების დახმარების საფუძველი აქვს. აქ შეიძლება იყოს ოჯახის ჩარევა, აქ შეიძლება იყოს მეგობრების ჩარევა, შესაძლებელია ტაროლოგების ან ასე შემდეგ, იმიტომ რომ აქ განაჩენივით უნდა გამოუტანოთ ამ ადამიანს. რეალურად სხვათა შორის კარმა ხართ ერთმანეთის. რესურსები, რომელიც უნდა შემოვიდეს ამ ურთიერთობაში, საკმაოდ საინტერესო იქნება, მაგრამ ეს თქვენი სიცივე და დისტანციაც რაღაცა ერთგვარად დაბრკოლებას უქმნის ამ ურთიერთობას. ამიტომ იქნებ შეეცადოთ თქვენი მხრიდან მაინც დარბილდეს ემოციური ფონი, დამოკიდებულება ურთიერთობებზე, იქნებთ ხმალს, იმიტომ რომ ეს თქვენი ხმლის ქნება და თქვენგან აგრესიული ენერგიები ერთადერთი რასაც გააკეთებს და ასრულებს საბოლოოდ ამ ურთიერთობებს. რას ფიქრობს კიდე თქვენზე მაინტერესებს? ფიქრობს, სხვათა შორის ბევრს ფიქრობს, მინდა გითხრათ. მზად არის იმუშაოს ამ ურთიერთობებზე, იმიტომ რომ ღირებულია ეს ადამიანი, თქვენ ხართ ღირებული ამ ადამიანისთვის და შეიძლება რაღაცნაირად სიტუაციის და სცენარის შეცვლას სასიკეთო თვალსაზრისით. გრძნობა თუ აქვს, აბა ნახოთ, გრძნობა თუ აქვს. როგორ აუმაღლით ამ ადამიანზე, ego ღმერთო. ძალიან კარგი манипуляტორია, ისე კარგად იცის, როგორ მოგათვინიროთ, აქვს გრძნობა, მაგრამ როგორი გრძნობა აქვს, იცით? ვნების ფაქტორი თამაშობს აქ საკმაოდ გაძლიერებული თვალსაზრისით და პარალელურად საკუთარი თავი მოსწონს იმიჯი თქვენს გვერდით, იმიტომ რომ იმდენად უმაღლებთ ეგოს და თვითშეფასებას ამ ადამიანს, რომ თითქოს აი არ ვიცი.
ამიტომ აი ეს უფრო მოსწონს აი ეს რაღაცა საკუთარი თვითშეფასება თუ საკუთარი ენერგიები, როდესაც ის თქვენს გვერდით არის რაღაცა ძალიან გამარჯვებულად გრძნობს თავს. ამბარდავანი. გეგმა თუ აქვს თქვენთან დაკავშირებით, არ იცის შე რა უნდა გააკეთოს და როგორ უნდა გააკეთოს, იმიტომ რომ ძალიან დიდი წინააღმდეგობებია ამ ურთიერთობებში, თუმცა გეგმა აქვს ის, რომ აქ აუცილებლად უნდა დაიბადოს თავიდან ემოცია. ყოველ შემთხვევაში შეეცდება თქვენი ემოციების თუ თქვენი სიყვარულის უგან დაბრუნებას. აი, როდის ეს ვიკითხოთ ახლა? რა ნაბიჯები გექნება? რა ნაბიჯები გექნება? რა ნაბიჯები გექნება? აუცილებლად ექნება მეგობრებო 9 რიცხვი 9 დღე 9 საათი შეიძლება იყოს. ნახეთ, უცებ მიიღებს ამ გადაწყვეტილებს. აი ხო ოყმანობს ეხა და თითქოს ისე რომ აი რა გავაკეთო, გადმოვდგა, არ გადმოვდგა ნაბიჯი, იმიტომ რომ არ მოდის ცხენი მოქმედებაში, ფიქრობს მხოლოდ და მხოლოდ. აუცილებლად მოდის შემოთავაზება მისი მხრიდან, მაგრამ რომ გითხრათ რომ ბოლომდე დაკმაყოფილდებით ამ შემოთავაზებით, მეთქი არა. სხვათა შორის ბევრ თქვენთაგანი იქ სადაც სამკუთხედია აბსოლუტურად დაასრულებს ამ ურთიერთობას. სამუდამოდ დაასრულებს ამ ურთიერთობას. ამიტომ ეს ტოქსიკური ურთიერთობებიდან გამოსვლა იქნება ერთგვარად ძალიან დიდი გამარჯვება თქვენთვის, იმიტომ რომ თქვენი პირადი ცხოვრება აბსოლუტურად სხვანაირად გადალაგდება, სამყარო მოგცემთ შანსს, რომ იყოთ გულწრფელად ბედნიერი. თან ძალიან სწრაფად მოხდება ეს ასიკეთო ცვლილებები, ვინც დაასრულებთ ტოქსიკურ ურთიერთობებს. წარმატებებს გისურვებთ, ძალიან მიყვარხართ და მომავალ შეხვედრამდე.